სურსათის ეროვნული სააგენტო პურის ეტიკეტირების კონტროლს ააქტიურებს, როგორც სააგენტოში განმარტავენ, სავალდებულოა ეტიკეტზე დატანილი იყოს სრულყოფილი ინფორმაცია ინგრედიენტებისა და საკვები დანამატების შესახებ. სააგენტოს სურსათის უვნებლობის დეპარტამენტის უფროსის განცხადებით, ბიზნესის წარმომადგენლები პურის უვნებლობის ეტიკეტირებისა და რეალიზაციის სავალდებულო მოთხოვნების შესახებ ინფორმირებულები არიან. ძალიან მნიშვნელოვანია პურის წარმოებისას და ეტიკეტირებისას არ იქნას გამოყენებული ისეთი ტერმინები, რომელიც დამატებით, აღმატებით ხარისს მიანიჭებს და სტარ წარმოდგენას შეუქმნის მოხმარებელს ამ პროდუქტზე, მათ შორის არის დიეტური, დიაბეტური, გამაჯანსაღებელი ან ნებისმიერი სხვა. ანუ ყველა ესეთი ტერმინი გამოყენებული უნდა იქნას, მაგალითად 0% შაქრის შემცველობა, უსაფუარო, ესეთ, ანუ ყველა ესეთი ტერმინი გამოყენებული უნდა იქნას ეს შემთხვევაში, თუ ეს დადასტურებული იქნება შესაბამის კომპეტენტური სამსახურების მიერ,